ქურდი არა ხარ. აქ რა გინდა? აქ ამოვედი, აი ეს ნივთები უნდა წამეღო რა. უხ რატი რატი უხ რატი რატი. ცხოვრებაში დაგჭირდება ბორის პოსტულატი. ვაი. ჩემი ნომერი ხომ გაქვთ? არა. კარგი. გაჭკურები ხართ, ხო? მაგარია. თუ გიყვარვართ შერიგეთ. დანანანა. როგორ მოგვეტონათ ახალი კაფეტერია, ბატონო პროფესორო? კარგია, გაცილებით უარეს ველოდი. ანუ გამოდის, რომ ნუნუ ახალგაზრდობაში მაგარი ნაშა იყო? ვერ მოძებ. იქნებ სხვა სახელით არის, ან საერთოდ არა აქვს ეს ადნაკლასნიკები. შეიძლება. აა, ან შეიძლება რა არის, იცი? რა? შეიძლება მოყვდე. გაიცანი. ჰოპ. ვფიქრობდით, რომ ახლა ბატონი პროფესორი აღნიშნავს თუ არა დღევანდელ საღამოს თქო და ჰა, მუსიკა, გართობა, მხიარულება, ჰა, ჰა? კარგი აზრი ეს, გაშალე და საღამოს გამოვალ მას. მაიცა, მაგ ყველა გოგო მომწონში თათიაც იგულისხმე? თათიას გარდა მომწონს ყველა გოგო. რა დააკონკრეტე ხოლმე რა. თქვენს გაიგეთ? ვაიმე, ესა თათიამ რაც თქვა? არა, ჩემი გულის მსხრევის ხმა. წეღან გოგონამ გარკვევით გითხრათ ყავას დაულევო. რატომ არ შეუყვეთეთ? ეს არის თქვენი ჯენტლმენობა? რა ყურადღებიანი ხართ, დიდი მადლობა. არა, ამას ვერ მოგცემთ, ეს ჩემი ყავა. გეყოფათ რა მის ხარ რა?